თეკლა არის 5 წლის, დაიბადა გულის მანკით, ჩაუტარდა ოპერაცია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, რამაც წარმატებულად ჩაიარა, შეუძლია აბსოლუტურად ყველაფერი, როგორც შეულებრივი ბავშვი იყოს ისე. დაადგეს თავდაყირა და რასაც ასრულებს პირნათლად. საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამა 10 წლისაა. 10 წლის განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტრომ 3 მილიონ მოქალაქეს 11 მილიონი სამედიცინო შემთხვევა 7 მილიარდი ლარით დაუფინანსდა. 10 წელი თქვენი ჯანმრთელობისთვის.